დღეს ნიკა არაბიძის შოუში ნახავთ. მოგესალმებით ნიკა არაბიძის შოუ. Some declarations by President Ivanishvili. ევროპელების წინაშე ასეთი სიტყვით გამოსვლას ჩიყვით გამოხვიდი, არ გიომია? აღარ ვიცი უკვე რომელი მასაჟი გავიკეთო, თითის მასაჟი, შუბლის მასაჟი, ყველაფრის მასაჟი ვიკეთებ, რომ დაუწყდარდე და ეხა აქ ვიღაცა ჯაბანა მე მონტაჟი. ნერვებს. ჩუა კონცერტის დროს რა გინდა? გაკაცირებული თბილისში ისეთი საცობებია რომ გუშინ გზაში მანქანა გავყიდე და შუქრიშათან ახლოს ვიყიდე. ხატალაკები ძრავდი კუპატიაი ასეთი დიახ ასეთი მართლაც ასეთი მწავდება. აა მოიშორეთ. დია არა მე მომავლისი მედი სუსტია. ჩვენი შედარება ზუსტია. დღეს 22 საათზე ბიძოს ჩუსტია. ნიკა არაბიძის შოუ.